რომლებსაც მჭიდრო კავშირი აქვთ მიწიერ ადამიანებთან და ჩვენ გვაქვს მიწიერ ადამიანებთან კავშირი. ამიტომ არ ძალუთ არ შეუვლიათ გონების განწმენდა. ხედავთ, აი ჩვენ ხშირად გვაქვს ხოლმე პრობლემა, რომ ჩვენი გონება როგორ დაუმორჩილებელია. მაგრამ ერთ-ერთი მიზეზი ამისი არის ის, რომ მუდამ შეხება გვაქვს ამას სოფლის სულთან. ეს ფარხმალს კი არ გვაყრებინებს, ესე იგი რა გამოდის, მაშინ მოდი არაფერს აღარ გავაკეთებ. შედეგი არ ექნება. პირიქით, მეტად მობილიზებულს ხვდის, იმიტომ რომ ჩვენიდან მუდამ ხდება გადინება იმ მადლისა, რომელსაც ჩვენ აქ ვიღებთ. მუდამ ხდება კვლავ დაბინძურება იმ გონებისა, რომელიც საფრთხო მადლით, ღვთისწყალობით და ცოტა ჩვენი შრომითაც რაღაც განიწმინდება, მაგრამ ისევ ბინძურდება. ანუ მუდმივი პროცესი არის დაბინძურებისა, მადლის გადინებისა ჩვენგან და ამიტომ მუდმივად უნდა ვშრომობდეთ, მუდმივად ღვიძარებაში უნდა ვიმყოფებოდეთ. სხვაგვარად ჩვენ გაგვიჭირდება, იმიტომ რომ ჩვენ არ ძალუძ გონების გაწმენდა, იმიტომ რომ მრავალი ბოროტება შეიცნეს. ჩართავ ერთ smartphones და დამთავრდა რა. იქ იმდენი რაღაცა იღვრება იქიდან, საკმარისია. ხოლო მცირედი თუ მოახერხებს დაუბრუნდეს გონების სიწმინდეს. მე მინდა ვიყო ამ მცირედში. იმედია თქვენს გინდათ. იმიტომ რომ ჩვენ ერთხელ მოგვეცა შესაძლებლობა დავბადებულიყავით, ერთხელ მოგვეცა შესაძლებლობა ღმერთი შეგვეცნო, ერთხელ მოგვეცა შესაძლებლობა გადარჩენისა და ეს მეორედ აღარ განმეორდება. მაგრამ ჩვენ ვახერხებთ, რომ თან ქრისტიანის სახელი გვერქვას, თან არ დავიხარჯოთ, არ დავიღალოთ და გგონია, რომ თუ ეს რბილად ვიცხოვრებთ გონებისა და გულის განწმენდის გარეშე, ღმერთს ვიხილავთ, მაგრამ გავიწყდება ნეტარიყვნენ წმინდანი გულით, არამე თუ მათ ღმერთი იხილო. ვერ ვიხილავთ ღმერთს. თუ გული არ განიწმინდება, გული გონება ამ შემთხვევაში სინონიმებია. და ღმერთის უხილველობა არის ჯოჯოხეთი, იმიტომ რომ მარადიული სიცოცხლე არის ღმერთის ხილვა, ღმერთის შეცნობა, ღმერთთან ურთიერთობა. რა არის მარადიული სიცოცხლე? ვიცნობდეთ ღმერთს, ანუ გქონდეს მასთან ურთიერთობა, თავად უფალი განმარტავს ას. ამიტომ ყოველი ადამიანი დიდი სიფრთხილით უნდა იცავდეს საკუთარ გზნობებს და გონებას, რომ ბოროტებას არ ეზიაროს. ადამიანი შეიძლება ცოდვას არ ჩადიოდეს და ნახავს რაღაცა სიბინძურეს ინტერნეტში და მე ჩავდის ცოდვას, გონება ემღრება, ან აგრესია შემოდის, ან სიძულვილი, განკითხვაზე აღარაფერს აღარ ვლაპარაკობ. ამიტომ უნდა ფრთხილად ვიყოთ, ფრთხილად. ბევრი სიფხიზლე, მღვიძარება და წინდახედულება ესაჭიროება ქრისტიანს. ბევრი სიფხიზლე, მღვიძარება და წინდახედულობა.